სუგდიდში გარევაჭრობის აკრძალვას 200-მდე მოვაჭრის ხმაურიანი პროტესტი მოჰყვა. ისინი გარევაჭრობის შემოდგომამდე დაშვებას და გამგებელთან შეხვედრას მოითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში აქციების გამართვას გამგეობისა და გუბერნიის შენობასთან აპირებენ. ადგილობრივმა მთავრობამ გარემოვაჭრებს ბაზრის ტერიტორიაზე შესვლა შესთავაზა, თუმცა მოვაჭრები ამ შეთავაზებას არ თანხმდებიან. Paratina kagaldi moitanes, daceriili titkos da adgilobrivi municipaliteti moitkhos, rom gare movaçrebi arunda imush, nu ari unda imushaon, mata tu arada tsinaagndeg shemtkhovashi 500 lariani jarimit gvemukreb. Raze unda mogvetsera kheli shimshili dro klas imaze? Ara batono amaze khelshven ar movaçer. Qola gaçurebuli zivart da ik rom puris puli vishovet imis tashvalebasats ar gvadzleben. Direktsiidan bazridan shignita მომაჭრები ჩიულობენ და იქ არ გვაძლევენ იმის უფლებას, რომ ვივაჭროთ. მომართა ქართული ოცნების ოფისს, მე საქმისკოში ჩავაყენე საკრებულოს თავმჯდომარეს მოადგილე, საკრებულოს თავმჯდომარე ფიზიკურად არ იმყოფება საქართველოში, მქონდა მასთან საუბარი, ან თვითონ მობრძანებული იყო აქ და გასაუბრებოდა ხალხს. ხალხი ჩვენგან ითხოვს, რომ თვითონ ჩვენ რაღაცნაირი ზემოქმედება მოვახდინოთ ალექსანდრე ქობალიაზე.